როგორც მითხრეს მარტო თქვენ შეგიძლიათ ამ სამუშაოს შესრულება. შეუძლებელი უნდა შეძლოთ. რა უნდა ვიპოვო? ყველა ჩემი წარსული ცოდვა. ლიზბეთ. მოწყობილი იყო. ვინ არიან? ზუსტად ამის გაგებას ვაპირებ. შახამ ლიზბეთ ალანდერი ხარ. შორის მაძიებელი. გოგონა დრაკონის სტატუსი. კივილს აყენებ იმ კაცებს, რომლებიც ქალებს აწამებენ. ბავშვი წაიყვანე და ძადე. ეს ხელს აღარ გახლავს. რატომ დაეხმარა ჩემს გარდა ყველას? დაიკო. ის არის ამ ყოლაფრის უგანის დღეს. ვიღაცას ყოველთვის უწევს ტკივილის ატანა. შენი ჯერი. გეგონა რომ გეგმა არ ექნებოდა? და ყველა ზეცოდინება რომ ცეცხლი შენაა.